პოლონეთში 28 წლის ქალის სასტიკ მკვლელობაში ბრალდებული საქართველოს მოქალაქის სასამართლო პროცესი დღეს გაიმართება. დღეს გადაწყდება აღკვეთის ღონისძიების რეფორმას განუსაზღვრავენ მამუკა ხეცურიანს. ქალაქ ლოდში 28 წლის ქალი ჯერ გაუპატიურეს და შემდეგ მოკლეს. პოლონური მედიის ცნობით შემთხვევა 20 ოქტომბერს მოხდა. პროკურორმა განაცხადა, რომ მოკლულს ჯერ სცემეს სიკვდილი კი ყელში დანით მიყენებულმა ჭრილობებმა გამოიწვია. 28 წლის ქალის ცხედარი ტბასთან იპოვეს, სადაც დანაშაულის ჩადენის შემდეგ მიიტანეს. დანაშაულში ბრალდებული 39 წლის მამუკა ხეცურიანზე ძებნა წითელი ცირკულარით იყო გამოცხადებული. მას დნმ-ის კვლევისთვის ნიმუშებით საუღეს. პოლონური მედიის ინფორმაციით, კიევის სასამართლოში მისი ექსტრადირების საქმეზე მსჯელობისას ხეცურიანმა თვითმკვლელობა სცადა და თვითდაზიანებები მიიყენა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას სამუდამო პატიმრობა ემუქრება.